ვინმე არ მია, მე ვერ ატევ. აგლოცო ძმა, დალოცნილი იყავი მაგრად. კარგი რა და იყავი. შენ საყვარელ მეუღლესთან ერთად და ყოველივეს კაი გესურვებ. ბატონო, შენ რომ გადიხარდე და შენი ცხოვრება ესეთი ლამაზი ყოფილიყო სულ მთელი თქვენი ცხოვრების მანძილზე. დედოფალი, აუ ნათლია და დედაჩემს მივაწოდოთ. ა? აქა ვარ ჩვენ აჰა. მოდი. აჰა, ნუ ბიჭებსაც ისა ძმი. აბა, არა, არა. ჩვენთვის არ შეიძლება. კი. ა დაგისხა? მერე ასე გამოდის სურათები ცოტა არეული. არა, არა, მოდი არა, არა, იქით. დიმა, ბატონო, შენ გენაცვლო. ეკა, გისურვებ მთელი გულით ყველაფერს საუკეთესო. დიმა, მეტი გვფარავდით, კარგად იყავით. გაგიმარჯობ, გაგიმარჯობ. ხატული? მეორე ბოთლი რა. გოგოებიც იღებიან იქ ეხლა აქ. დიმა, ჩემო სიხამულე. დედა სიყვარული. ჩემო სიამაყე, გივლოცა და ბედნიერი მეყოფ. შენ რა პოტირე? სიხარულისაგან. დიმა მე დღეს ბედნიერი ვარ ყველა. აბა წავიდა ხმებში ტილი. პირველი ბედნიერი გამყოფოს ღმერთმა სიცოცხლის მანძილზე შენ საყვარელ რუსკასთან ერთად. მერთო დალოცე ჩემი შვილი. კაი, კაი, ტილის გარეშე ხო რა გავალ, ხო? ბედნიერების გზაზე იყავ. გაგიმარჯობ სიცოცხლე. ესა რა ქვია? მადლობა ყველას, მადლობას მოგახსენებთ. დღეს აქ ყველა ის ხალხი შეიკრიბა ჩემთვის, ჩემთვის ყველაზე გადმომედგა ჯობდა. არიან. რამოდენიმე გვაკლია სამწუხაროდ, მაგრამ შენ მოდი ახლოს. მერე რო ჩამოვალთ ეს ხალხი იქ მეორე სახლი უფრო ფართო გვაქვს და იქ ყველა დავეტევით და მერე ბიჭებო კამერების გარეშე იქნებით ჩემს გვერდით. მართლა დაგპატიჟებთ ჯიგრულად, თლილად. ისინიც იქნებიან ვინც ვერ იყვნენ და ერთი კაი კვირი ვჭამოთ. ეს მოხდება სადღაც ორ კვირაში რომ დავბრუნდებით რა. შენ გენაცვლო. მოკლედ მიყვარხართ ყველა, მადლობა, გემშვიდობებით სტატუსით, ესე რა ქვია, დასაქორწინებელი და მერე შემოგიერთებით დაქორწინებული. ბატუნიკ, შენ გენაცვალე ჩემი ძმა, ბატუნიკას ჭიხა. სიბედნიერი სიხარული, ყველაფერი კარგი წინას მატება და აგერ არის. აბა შენც დიმა, გენაცვალე. ძმა. გაგიმარჯობ ოჯახი იქით. გაიხადო ცოცხლად. გენაცვალე. ბატო ჩვენი ძმა. საროლია ნიბიო უნდა? გიო რაქენი?